შეზღუდული შესაძლებლობები რომ არ არსებობს, ყველამ ვიცით. და მე მგონი, ყველა ვართ დარწმუნებული, რომ ამ ქვეყანაზე შეუძლებელი არაფერია. ამაში კიდევ უფრო მეტად დავწმუნდი, როდესაც მაკა ნათელაური გავიცანი. სარკის წინ ვდგავარ და ვხედავ ეტლში მჯდომარე გოგონას. ვხედავ მის მოჭიმულ კიდურებს. ვშორდები სარკეს. მივდივარ კომპიუტერთან, ხსნი ვორდის ფაილს, ვიწყებ წერას და აქ უცბად სასწაული ხდება. ის მაკა, რომელსაც სარკეში ვხედავდი, სადღაც ქრება და მის ადგილას სხვა მაკა ჩნდება. მაკა, რომელიც თავისუფალია. მისი შესაძლებლობები უსაზღვროა. ნამდვილი მაკა რომელია? პირველი თუ მეორე? ალბათ ორივე, მაგრამ მე უფრო მეორესკენ ვიხრები. მეორეს ცემ პატივს და მიყვარს კიდეც. წერა პატარაობიდანვე მიყვარდა. თუმცა რაც კომპიუტერი შევიძინე და დამოუკიდებლად სხვისი დახმარების გარეშე შევძელი ფურცელთან ურთიერთობა, წერა ჩემი ცხოვრების ნაწილი გახდა. ვწერ მოთხრობებს, ნოველებს, ფურცელს უზიარებ ჩემს განცდას. ჩემი თითოეული ნოველა ჩემს ცხოვრების გარკვეულ ეტაპს მაგონებს. მე მაკა ნათელაური ვარ. სამი წლის წინ არასამეწარმეო იურიდიულ პირპასაში ტრეინინგები გავიარე ტურიზმის სფეროში და ამჟამად პასაში ვმუშაობ, როგორც მსოფლიოში საქართველოს ტურისტული პაკეტების გამგებელი. საქართველოს ბანკმა დაიწყო სოციალური პროექტი, რომლის სიმბოლოც აი ეს სიცოცხლის ხეა. და სიცოცხლის ხე გაჩნდა იქ, სადაც ადამიანებს ყველაზე მეტად ჭირდებათ დახმარება, ზრუნვა, ვერჩიდგომა და კიდევ ერთხელ სჭირდებათ იმის ხაზგასმა, რომ ამ ქვეყანაზე შესაძლებელია ყველაფერი, ყველაზე წარმოუდგენელიც კი. საქართველოს ბანკის წარმომადგენელს თორნიკე გურულს მინდა სტუდიაში დაუბუძახო, დაუპატიჟო, შემოვიდე, შემომიერთდეს. ესე კი ბანალურად ჟღერს. ეს ხე გაჩნდა იქ, სადაც ადამიანებს სჭირდებათ ზრუნვა, მაგრამ ეხლა მე მინდა მაყურებელს აუხსნათ ზუსტად რას გულისხმობ ამ თითქოს ერთის შეხედვით ბანალურ ფრაზაში. მოკლედ რა თქვა, რა არის ეს სიცოცხლის ხე? სიცოცხლის ხე არის სიმბოლო ზოგადად ზრუნვისა და კეთილი საქმის კეთებისა და საქართველოს ბანკი ყოველთვის აკეთებს და კეთილ საქმეს და ყოველთვის გააკეთებს კიდევ ამ კეთილ საქმეს. ჩვენ გადავხედეთ ჩვენს პრიორიტეტებს და ეს სიცოცხლის ხეის სიმბოლოს ფარგლებში რაღაც პროექტები წამოვიწყეთ. გვინდა ვაჩვენოთ საზოგადოებას, რომ შეზღუდული შესაძლებლობები არ არსებობს. სამი მიმართულებით მუშაობთ. ერთია განათლება, მეორეა გარემოსდაცვა და მესამე განათლება, აპლოდისმენტები ძალიან გქონდათ რა. ეს არის რაც გამჭირდება. და მესამეა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანების მხარდაჭერა. ჩვენ დავიწყეთ 11 დიდი გრანდიოზული პროექტი, რომელთაც სხვადასხვა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებს უჭერთ მხარს სხვადასხვა მიმართულებებით. მაგალითად, სმენა დაქვეითებული ბავშვებისთვის, რომ არ არსებობს ლექსიკონი, რომელსაც შეუძლიათ მის მშობლებს ისწავლონ ენა. მაგალითად, ბავშვები, რომლებიც ვერ ქანაობენ საქანელებზე, იმიტომ რომ ეტლით არ შეიძლება რომ იქანაო, აი ასეთი ტიპის საქანელებს ჩავდგამ სხვადასხვა ადგილებში. აგრეთვე ადამიანებს სპეციალურ საქანელებს ჩავდგამ. დიახ, დიახ. ანუ მაგალითად ბავშვებს, რომლებიც ვერ ხედავენ მუთმივს, რადგანაც ხედულობა აქვთ დაქვეითებული და არ შეუძლიათ მუთმივს ახლა მათთვის ადაპტირებულ მუთმივს დავაკეთებ. გავაკეთებ სხვადასხვა დაუნის სინდრომის მქონე ბავშვებთვის, აუტიზმის სინდრომის მქონე ბავშვებთვის, სხვადასხვა პროექტებს განვახორციებთ იმისათვის, რომ ადამიანებს ვაჩვენოთ, რომ ჩვენ ყველა ერთიანად მრავალფეროვანი სამყაროს შემადგენელი ნაწილი ვართ და ერთად ჩვენ შეგვიძლია რომ წინ წავიწიოთ და ვიცხოვროთ უკეთეს მომავალში. არის მეორე ხაზი, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ და ეს ხაზი არის თუ ვინმე არის ნიჭიერი ადამიანი, რომელიც შეზღუდული შესაძლებლობის ქონია და ის მთელ სამყაროს, მთელ საზოგადოებას, საქართველოს და არა მარტო საქართველოს აჩვენებს, რომ შეზღუდული შესაძლებლობები მართლაც არ არსებობს, მათ უნდა მოგმართონ ჩვენ სპეციალურად შექმნილ ვებგვერდზე. ხე ინგლისურად არის 3 და 3 წერტილი G აი ამ ვებგვერდზე და აი ამ ვებგვერდის საშუალებით ჩვენ მათგან უნდა მივიღოთ ძალიან ბევრი იდეები. თუ ვინმე ხატავს, თუ ვინმე წერს, თუ ვინმე მღერის, თუ ვინმე კიდევ რამე სხვა განსაკუთრებულს აკეთებს, შეზღუდული შესაძლებლობები არ არსებობს, მაგრამ ადამიანები, რომლებიც კიდევ განსაკუთრებით საჭიროებენ ჩვენს გვერდით გომას, მათ შეუძლიათ მიმართონ მათ და შემდეგ უკვე მიიღებენ გადაწყვეტილებას, იმის მოხდება ალბათ სელექცია. ჩვენ უკვე ნახეთ ვიდეოს, სადაც ნახეთ მაკა როგორ ცდილობს წერას. ვიდრე მაკა ჩემს გადაცემაში მოვიდოდა, მან გააგზავნა წერილი თორნიკესთან და უთხრა რომ იქნება ნანუკამას წერილი წაიკითხოს. ბოლო ხანებში ძალიან ციოდა, ვერაფრით ვერ გავთვი.
თელცელში სიცივეს ადგურობდა, წვიმდა, ქარიქროდა, არა და ვიცოდი, წამდა, მჯეროდა, რომ დარაბებს მიღმა გაზაფხულია. მერცხლის ჭიკჭიკი მომესმა, პირველად ყურებს არ დაუჯერე, ჩავთვალე ჭკუიდან შევიშალე მეთქი, მერცხლმა კიდევ გაიხმიანა. ამჯერად ვეღარ მოვითვენა და ნაბიჯი წინ გადავდგი. გეზი იმ ადგილისკენ ავიღე, სადაც მერცხალი მეკულებოდა. მივდიოდი, თუმცა გული მეთან აღრებოდა. არ მინდა და ისევ და ისევ იმედ გაცრუება განმეცადა. ხეს მივადექი, რომელზეც მერცხალს მოეკალათებინა. ხე ძალიან ლამაზი იყო. ბუნებას ის მწვანე კაბი შეემოსა. ტანი ნორჩი ფოთლები დაფარვოდა. გარშავო მივიდ მოვიხედე და აღმოვაჩინე. გაზაფხული მოვიდა. უფრო სწორედ მე მივედი მასთან. ეს კი მარტივი მიზეზით მოხდა, რომ იმ ხმას მივყევი, რომელიც მომწონს, მიყვარს და ვეთაყვანებ. მაკა, შეხვდეთ სულაც შემთხვევით, როდესაც ჩვენ საქართველოს ბანკში გავაკეთეთ პრეზენტაცია ჩვენი სოციალური მიმართულების სიცოცხლის ხის, რომელიც რუნისა და კეთილი საქმის კეთების სიმბოლოა და აი ამ პრეზენტაციაზე იყო მაკა მოსული და მაკა მომიყვა იმის შესახებ, თუ როგორ წერს ის თავის ნაშრომებს და მე ვთხოვე მაკას, რომ თუ შეგიძლია მეთქი, რომ გადმომიგზავნო და შენი მოთხრობები თქო და რამდენიმე მოთხრობა გადმომიგზავნო, მე კიდევ ვთხოვე და ესე შევაგროვეთ მაკას მთელი მოთხრობები, 16-მდე მოთხრობა შევაგროვეთ და შემდგომში ეს მოთხრობები რაღაცნაირად ჩუმად შევინახეთ. და რა, ვაკა თავი საჩუქარი. საჩუქარი, რომელიც საქართველოს ბანკმა ამ პროექტის ფარგლებში გაუკეთა, ის არის, რაც მაგას ყველაზე მეტად უნდა და ქონოდა საკუთარი წიგნი. რომელსაც ხია სინათლის სვეტი. მაკა ნათელაური. მე ძალიან ყველაზე მეტად რაც მაინტერესებს, ეს არის შემდეგ როგორ გაგრძელდება. ეს იქნება გაყიდვაში ჩაიშვება, როგორც მე ვიცი, იმიტომ რომ შემდეგ მაკამ შეძლოს უკვე მისი მეგობრების დახმარება და იმ ადამიანების, რომლებიც ეს საკე ისტორია კიდე იმისაც, რომ მაკამ ეს მოთხრობები შექმნა, ამისათვის გვინდა მაკას 3000 ლარით ჰონორარის სახით გადავცეთ და რომ მაკამ უფრო მეტი ანალოგიური ტიპის მოთხრობების დაწერა შეძლოს და გარდა ამისა მე დარწმუნებული ვარ, რომ ხვალიდან უკვე ყველას დაინტერესებს თუ რა დაწერა მაკამ და მაკას ციკში ძალიან საინტერესოა ისიც, რომ საქართველოს ბანკის ერთ-ერთ ღონისძიებაზე, სადაც ძალიან ბევრი ბიზნესმენი იყო შეკრებილი, მაკას მათ დაუწერეს საკუთარი სურვილები და ძალიან ცნობილი ბევრი ბიზნესმენისგან შეუგროვეთ მაკას სურვილები. ხვალიდან უკვე საქართველოს ბანკის ნებისმიერ სერვის ცენტრში თუ მოხდება მომხრობელი, მას შეიძლება მიიღოს წიგნი საჩუქრად იმ შემთხვევაში, თუ მინიმუმ 5 ლარის შემოწირულობას გააკეთებს და შემდგომში ეს თანხა დიდი ნაწილი მაკას მოხმარდება, მისაც რო სხვა პროექტები განხორციელოს და მეორე ნაწილი კიდევ იმ ადამიანებს მაკას სახელით, ვისაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონეები არიან და რაღაცის გაკეთებამდე მათ გადაეცემათ. ასე რომ შეზღუდული შესაძლებლობები მართლაც რომ არ არსებობს. და კიდევ ერთი პრობლემა, რომლის წინაშეც მაკა დგას, არსებობს მაკას ხოვნით. მაკამ გამოაგზავნა წერილი, რომ მაკას აქვს ძალიან ისეთი პრობლემა, არც მეგონა თუ ესეთი პრობლემა ექნებოდა, მაგრამ მინდა მოკეთ მაკა მიწერა თორნიკას, თორნიკემ ეს წერილი მომწერა მე და მოკეთ გადავწყვეტეთ, რომ ეს წერილი აუცილებლად უნდა წავიკითხოთ ამ გადაცემაში. გამარჯობათ. ჩემი ერთადერთი ოცნება სახლიდან მაშინ შევძლო გასვლა, როცა მე მომინდება, თუმცა ამაში კიბე მიშლის ხელს. როცა მახსენდება გარდ გასასვლელად ეს ბარიერი უნდა გავიერო, გადავლა ხომ, მშობლები უნდა ვაწვალო, მამამ ხელში უნდა ამიყვანოს და კიბეზე უნდა ჩამომიყვანოს, ამოსვლისაც იგივე ხერხი უნდა იხმაროს, უნებურად გარდ გასვლის სურვილი მეკარგება. ამიტომ იძულებული ვარ სახლში ვიჯდე. დადგა საკითხი პანდუსის გაკეთებაზეც. გამგეობა პანდუსი იმ შემთხვევაში გვიკეთებდა, თუ ეზოში ყველა მეზობელი იქნებოდა თანახმა, რაც არ უნდა გაგიკვირდეთ. გაგრძელება გაგიკვირდებათ, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ყველა მეზობელი არაა თანახმა. და ჩვენც ამ საკითხს თავი მივანებეთ. კაცმა რომ თქვა შეიძლებოდა გვერძოლა და ჩვენი გაგვეტანა, მაგრამ რად მინდა ისეთი პანდუსი, თუ მასზე გავიარდა ყველა მზისხით გამომაყოლა თვალი. მარტო მე რომ შევზისხდე, მაგას კიდე ავიტან, მაგრამ მე არ მინდა ჩემს გარშემო სხვა პირებიც შეზისხდეს. მე მარტო ეს საკითხი მაწუხებს და თუ შეიძლება ნანუკა შოუში ყურადღება ამ საკითხს გაგვემახვილებინა, მაპატიეთ ჩემ ემოცია, ბოდიშ გიხდით უკაცრავად. ალე მაკა საცხოვრობს მისამართებით? ვერაზე. ვერაზე ცხოვრობს, დიახ. რა ადგილას ზუსტად? ელინსკის ქუჩაზე. ელინსკის ქუჩაზე. მეზობლების მინდა პირდაპირ ეთერში მიმართო, აი ეს საჯაროთ, ასე სახახოთ, მე დარწმუნებული ვარ, მათ ახლა ძალიან სწონიათ.
მე ძალიან დიდი მედი მაქრო მათ ძალიან სხვანიათ თითოეულ იმ ადამიანს რომელიც ძინაამდე იყო რომ პანდუსი გაეკეთებინათ რომელიც აბსოლუტურად არაფერს შემათხოს არ შეუშლიდა გარდა იმაში რომ მაკა თავის ფოთი მოძრავს და არც თხო არ ვიცი ამ დროს არ ვიცი თხო არის თუ არა საჭირო მაგრამ მე იმედი მაქვს რომ შეგრცხობა და გადაწყვეტლებას უახლოეს მომავალში შეიცვლით და ამაში ალბათ მე მეთანხმება დარბაზის ყველა წევრი მე მართლა არ მეგონა თუ 21 საუკუნეში შეიძლება ესეთ პრობლემას ნანუკა, მინდა რომ სიცოცხლის ხის სიმბოლო შენს გადმოგცე, რადგანაც შენ ზრუნავ და შენ ბევრ კეთილ საქმეს აკეთებ და სიცოცხლის ხე კიდევ იქაა, სადაც ზრუნვა და სადაც კეთილი საქმის კეთება. მაგრამ ყველაფერი შენი გაცნობა. მე მოვალ შეთანხმებას, რომ იმიტომ რომ ნახო, რა კანტოში გაკეთდა თუ არა. მე პირობას რაღაც საჭიროა, ერთ ფაში გესტუმრები რომ ნახო კანტოში გააკეთეს თუ არა.